გიორგი აბულაძე, დაბადებული 1936 წელს. პროფესიით გეოგრაფი. დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და მოსკოვის აეროფოტო გეოდეზიის და კარტოგრაფიის ინსტიტუტი. ეს სურათი გადაღებულია 1963 წელს. ეს კიდევ გადაღებულია 79 წელს. 79 წლიდან დღემდე 1 კილომეტრი დაიხია ყინვარმა. წელიწადში საშუალო დაახლოებით 21 მეტრი. თვალნათი შეიძლება შევადარო და ნახოთ სხვაობა უკან დახევის სიდიდისა. გარდა იმისა, რომ ვიზუალურად ჩანს განსხვავება, ჩვენ დღეს ვაპირებთ აი ძველი, მაგრამ ტრადიციული მეთოდით გადაღებას, რომ ძალიან ზუსტად გავზომოთ სანტიმეტრების სიზუსტით რამდენი დაიხია. ანუ მთავარი ჩვენი ექსპედიციის აზრი არის, რომ ეს არის 73 წლის ფოტო, ეს არის 91 წლის ფოტო და ჩვენ დღეს უნდა ვიმუშაოთ, რომ შევქნათ მესამე ფოტო 2019 წლის. ეს ჩაჭი, მაგრამ ეხლა შეგვიძლია ჩავწიოთ სადამდე გვინდა. აქ ახლოს და ეგრე. წინასწარ გადაღებისთვის ვარჩეთ ყველაზე წესიერ ადგილს, რომ ფრონტალური ნაწილი ძალიან კაფიოდ გამოჩნდეს. ხთავიდან აი 1973 წელს ამ წერტილიდან გადავიდა დღესაც აქედან ვიღეთ. ერთა იმავე წერტილიდან, ამას ქვია ბაზისი, ორი წერტილია. ეხლა ზუსტად თარაზოთი ვაყენებთ გადაღების ოპტიკურ ღერს, რომელიც ზუსტად უნდა ედებოდეთ ამ წერტილს. პირველი ჩემი წასვლა იყო ღვთის ხეობაში, ჭაუხებში. მე დავიწყე მარტო სიარული და ყინვარებმა ძალიან გამიტაცა. 1960 წელს პირველად ტვიბერში, ჩეულებრივი ტაქეომეტრიული მეთოდით ავგეგმე ყინვარი ტვიბერი. ადრე რასაც ამ თაობის სპეციალისტები წვალობდნენ, ეხლა უფრო მარტივია. ლოგიკა არ არის შეცვლილი, მაგრამ ამოვედით უნიკალურ ხოხში, სადაც ცხელი წყალია, ვერცვლენით ამოვედით და ამოვიტანით ეს აპარატო, რომელიც ადრე ამოყვანდა ზურგით და ეხლა მილიმეტრის სიზუსტით ვიღებ გეოდეზიურ კოორდინატს, რომელიც ადრე ეროვნულ ქსელში მიგმული არის. ეს ზუსტად წარმოიდგინე, აი ამ ძველი ხელსაწყოებით იმ სიზუსტის მიღწევა საჭირო იყო დღეები, საათები, თვეები. ეხლა ჩვენ ამას რამდენიმე საათში მოვჭერთ. როდესაც დაიწყეს ამ მეთოდის გამოყენება, მაშინ იყო აირო გადაღება, მაგრამ აირო გადაღების მასალების გამოყენება ძალიან ძნელი იყო, იმიტომ სამხედროები ასრულებდნენ ამას და იმ მასალებს მოხსენდნენ 2-3 წლის შემდეგ და ის დაგვიანებული ინფორმაცია იყო. სამოცდა ცამეტ წლიდან დღემდე დაიხია 1 კილომეტრის მანძილზე. ეს დაახლოებით 21 მეტრს უდრის წელიწადში საშუალოდ უკან დახევა. ეხა სადაც დგევართ, 12 წლის წინ აქ ყინული იყო და ეს ყინული ეხა ნელ-ნელა უკან იხევს. რო შევადაროთ 46 წლის წინანდელ სურათებს და ზუსტად რო გავზომეთ, კილომეტრზე მეტით არის უკან დახეული. პრაქტიკულად მთელი ეს არეალი არის ახლა ცარიელი კლდეები. ეს რა თქმა უნდა გლობალური დათბობის პრობლემაა, მათ შორის კლიმატის ცვლილების პრობლემაა, იმიტომ რომ ნალექების ბრუნვაც შეიცვალა, ტემპერატურა მოიმატა, წვიმის ხაზმა ზემოთ ამოიწია. ბევრი ეკითხავს, რომ ჩვენ რა კავშირში ვარ და რას მოგვიტანს ცუც. ცუც იმას მოგვიტანს, რომ ძალიან ბევრ ადგილას გაჩნდება ისეთი პროცესები, რომელიც ადრე არ იყო, როგორიც არის მეწყრები, ღვარცოტები. შემცირდება წყლის ხარჯი, მარაგი შემცირდება თოლკინოვანი რესურსების, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომდევნო საუკუნე წყალი ჰქონდეს და
საერთოდ გრუნტის წყლების რეჟიმი და მთელი მიკროკლიმატი მთლიანად იცვლება, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ახლა აქ რამდენიმე მეტრის ყინული იყო და ახლა არ არის. ანუ ფლორა, ფაუნა, მიკროკლიმატი მთლიანად განიცდის ცვლილებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან უტყავს მთელ გარემოს. მოხარული ვარ, რომ მე არა ვარ ეხლა ისეთი პერსონა, რომ ჩემზე ამდენი თუ დახარჯით, მაგრამ სასიამოვნო იქნება, რომ თუ ვინმე დაინტერესდება გლაციოლოგიაში, შეიძლება დავაკვირდეთ, გავიგოთ, როგორი ტენდენციებით მიმდინარეობს ეს პროცესი, მაგრამ ვინმე ის იმას ვერ შევაჩერებთ, რა თქმა უნდა.